დიდი ხანი ჩერდება თუ შეერთება 5 წუთი დატენვაზე გეყოფა 4 საათი მუსიკის მოსმენაზე. ვერც კი წარმოიდგენთ რამხელა რა. კვანტური არის ყველაზე საუკეთესო პლატფორმა, სადაც შენ შეგიძლია ივაჭრო ყოველგვარი საკომისიოების გარეშე. დღეს განახებთ ახალ კურსასმენებს, რომელიც რამოდენიმე დღის წინ ჩამოვიდა და ბევრი კითხულობს და კომენტარებში ბევრი სვავს კითხებს, თქვა ამ დიაპაზონში, ამ ფასში რომელი ვიყიდო, რა ვიყიდო, კურსასმენი ერბაცი და ასე შემდეგ და სხვათა შორის დიდ პატივს ვცემ ანკერის კურსასმენებს. რა თქმა უნდა, ეს კურსასმენი არ არის არც პროფესიონალური და არავინ არ დებს თავს პროფესიონალობაზე. პროფესიონალური ნაუშნიკები $1500-საც წდება ზოგი მათგანი, ამიტომ ეს ჩვენი კურსასმენი არის ბიუჯეტური. $70. და უნდა გავიწლებათ ისიც, რომ Amazon-ზე შეგიძლია ჩაუსვა იქ რაღაცა მოფციჩკო და 15%-იან ფასდაკლებასაც მიიღებ Amazon-ზე თუ მოასწარი და ამ სეილზე თუ შეასწარი. ეს არის ჩვენი ანკერის Soundcore 20+. ამ კურსასმენებს აქვს აი ესეთი high res სტიკერი. თუ დააკვირდებით, ანუ ეს ნიშნავს high resolution audio-ს. პირველი, რაც ყველაზე მეტად მომეწონა. დააკვირდით აი ამას. ეს არის, ესე ვთქვათ, მეხსიერებიანი კაფი, გუბკა, ესე ვთქვათ. აი აქ თუ დააკვირდებით, როდესაც დააჭერთ ხელს, ჩაიზნიქება და თითქოს იმახსოვრებს, რომ რჩება ერთი და იგივე ადგილას. ნახეთ? დიდი ხანი ჩერდება და შემდეგ ამოდის ნენა. და საერთოდ კაი ხანი რჩება, თუ დააკვირდებით და ძალიან ნელა. ეს არის იმის ნიშანი, რომ ეს კურსასმენები ძალიან მომსვენ. უაღრესად მომსვენ. ძალიან ბევრი კურსასმენი არის, როდესაც ყურებდა ჩამოიცმევ, თითქოს თავს გიმძიმებს, თითქოს ძალიან გეჭირება და 1 საათსაც ვეძლებ ხოლმე, როდესაც რაღაც მუსიკა. მიუხედავად იმისა, რომ რაღაც სასიამოვნო მუსიკა გაქვს ჩართული, კურსასმენები ისე გლის ხოლმე თავზე, ისე გეჭირება, რომ აი რავი, მოჭერილი ფეხსაცმელივითაა ხოლმე ზოგი კურსასმენი. ძიმია, მოჭერილია და ყურებზეც გაჭერს და მოკლედ კლავს. ეს, რაც თქვენ ამ წუთას განახეთ, ვერც კი წარმოიდგენთ რამხელა რაღაცას ნიშნავს და რამხელა ფუნქცია. კატასტროფულად მომსვენია, როდესაც გიკეთია კურსი. აი ეს. გამორთულზეც კი, როდესაც ჩამოიწმევ აი ამას. ეს გუბკები იმდენად რბილია, რომ რაღაც დონეზე noise cancellation-ი უკვე მიღებული გაქვს ამ კურსასმენის გაკეთებიდანვე. რა აქვს ჩვენს კურსასმენს განსაკუთრებული? პირველი, როგორც გითხარით უკვე, active noise cancellation-ი აქვს, სხვათა შორის გავიკეთე უკვე ქუჩაშიც და მანქანების ხმაც ძალიან კარგად იგუდება. რა თქმა უნდა, Bose-ის active noise cancellation-თან ვერ მოვა ვერც ერთი კურსასმენი, მათ შორის ესეც. შესაბამისად, ეს კურსასმენიც არის სამოყვარულო, კონსუმერული, არ არის პროფესიონალური და ამ ფასის noise cancellation-ს და ამ ფასზე გაცილებით ძვირიან კურსასმენებზე უკეთესი noise cancel-ია დამერწმუნებული. წინა ვიდეოებში Razer-ი გავტესტე, როგორც ნახეთ და იმ Razer-ის noise cancellation-ი ამასთან საერთოდ ცადადება მიწა. გადავიდეთ შემდეგზე. 40 საათი პლუსით მუშაობს ეს კურსასმენი სრული დატევის შემდეგ active noise cancellation-ის ჩართულ მდგომარეობაში და 60 საათი მუშაობს active noise cancel-ის გათიშვის შემთხვევაში. 100% ბოლომდე აწეულ ხმაზე. ასევე აქვს გამჭვირვალე ფუნქცია, რომელიც გამჭვირვალე რეჟიმზე გადაერთვება და პარალელურად გესმის გარე ხმაც და ასევე არის ჩვეულებრივი ყველანაირი ფუნქციის გათიშვა, ანუ არც noise cancellation-ი და არც გამჭვირვალე ხმა. გამჭვირვალე ხმა გეხმარებათ მაგალითად ველოსიპედზე თუ კატავებ, სკეიტზე და თუ რაღაც ექსტრემალურ სპორტით ხარ დაკავებული და უკიდან მანქანა არ დაგეჯახოს და ყურადღებით იყო, ამისთვის გეხმარება აი ეს ზუსტად გამჭვირვალე რეჟიმი მუსიკასთან ერთად პარალელურად გესმის გარე ხმები. noise cancellation ძალიან კარგად მუშაობს. სხვათა შორის ტელეფონით საუბრისასაც ძალიან კარგად გესმის ყველაფერი და ერთდროულად შეგიძლია ორი დევაისის მიერთება. ანუ
ერთ ტელეფონზეც მიერთო და მეორეზეც ერთდროულად შეგიძლია. ხო, რა თქმა უნდა, შნურითაც შეგიძლია მოსმენა, შნური მაინც და მაინც გრძელი არ აქვს, დაახლოებით მეტრ-20 სიგრძისაა ჩვენი შნური. აქ უკეთდება და ეხსნება, აი ესე. იტანება Type-C ჯეკით, აქ აქვს შესაერთებელი 3 და 5 მმ-იანი და აქეთ ამ მხარეს კიდევ გვაქვს 3 ღილაკი, ანუ play, გადახვევა, პაუზა და ასე შემდეგ. აქეთ ამ მხარეს, მეორე მხარეს გვაქვს active noise cancellation-ის ჩართვა, გამორთვა და საერთოდ მთლიანი ყურსასმენების გამოსართავი ღილაკი. სხვათა შორის ცუდი არ არის, კარგად გამძლე ყურსასმენებია, არაფერი არ მოსდის, რამდენადაც არ უნდა გაწელო და კიდევ აი ეს ძალიან კარგი ფუნქცია. როდესაც ჩამოიცმევ და აი ესე შეგიძლია ამოატრიალო და დაიდო უბრალოდ ხრებს. ეს ფუნქციაც ძალიან ბევრ ყურსასმენს არა. ერთადერთი რაც არ მომეწონა ამ ყურსასმენების ეს არის ის, რომ აი ეს შნური უერთდება მარჯვენა მხრიდან. უბრალოდ მე მთელი ამ წლების მანძილზე მიჩვეული ვარ ყურსასმენებს, რომელიც მარცხნიდან უერთდებოდა, მარცხენა მხარეს ყოველთვის ჯობია. რომ გაეკეთებინათ აქეთაც და აქეთაც, ვაფშე მაგარი იქნება. აქ შიგნით გვიხატია L და R, ანუ მარჯვენა და მარცხენა. Bluetooth 5.0-ია და როგორც გითხარით, პარალელურად შეგიძლია ორი device-ის მიბმა. ამ ყურსასმენებს აქვს fast charge რეჟიმი და იმ შემთხვევაში თუ შეერთეთ 5 წუთით დატენვაზე გეყოფა 4 საათი მუსიკის მოსმენაზე. 100%-იან ხმა ბოლომდე აწეულზე. ესეც ძალიან მაგარი ფუნქცია და უნდა აღნიშნოთ აუცილებლად. სხვათა შორის ძალიან კარგად ეტევა ყველა, იმიტომ რომ მოკეცვა შეგიძლია აი ეს. მონაცემები ამ ყურსასმენზე ჩამოგეწერებათ აი აქ. მთლიანი მონაცემები შეგიძლიათ იქნებოთ აი აქ. გვერდზე გადავიდეთ აპლიკაციაზე და ხმაზე. ეს არის ჩვენი ყურსასმენების აპლიკაცია, სახელად SoundCo. როგორც ხედავთ, გამოვიდა ჩვენს აპლიკაციაში ჩვენი ყურსასმენები, დაიხატა და აქ გვაქვს არჩევანი, ანუ noise cancellation-ი, transparency mode და normal. ანუ შეგვიძლია გადავერთოთ აქეთ იქით, სამივე კონფიგურაცია გიხსენით რა არისთვის არის და ეხლა კი შევიდეთ აი აქ equalizer-ში. ეხლა გეტყვით როგორი ხმა აქვს. შეძლების დაგვარად გადმოგცემთ დაახლოებით როგორი ხმა აქვს ჩვენს ყურსასმენებს. თავიდან, როდესაც ამ ყურსასმენებს ჩართავთ, შესაძლებელია რომ ბასები ნაკლებად მოგეჩვენოს და არ მოგეწონოს. მაღლები ძალიან კარგი აქვს. არ არის ჩავარდნილი. მიდებიც, მედიუმებიც არ ვარდება, არ ფხრიწნებს საერთოდ და პირველი ჩართვისას ბასები ნაკლები მოგეჩვენება. მაგრამ როდესაც ჩამოიწევთ ამ აპლიკაციას და შეხვალთ აი აქ და დააყენებთ თქვენთვის სასურველ equalizers, ჩემ შემთხვევაში მე დავაყენე აი ესეთი equalizer-ი, ანუ თითით შეგიძლიათ გაწიოთ, გამოწიოთ აი ესე, ზუსტად თქვენ გემოზე დააყენოთ რა როგორც გინდათ, მიხვდებით რომ ამ ყურსასმენებს გადასარევი ბასები აქვს. როდესაც ამ აპლიკაციაში ჩამოწევთ და დააყენოთ equalizers, მოიგებთ თქვენს ყურზე, ეს სხვათა შორის ძალიან კარგი ფუნქცია აქვს და ძალიან ბევრ $200-იან ყურსასმენებსაც არა აქვს აი ესეთი ხელით გასასწორებელი equalizer-ი. ჩვენ ყურსასმენებს აქვს custom equalizer-ი და ნებისმიერი წერტილი, აი ნებისმიერი აი ეს გრაფა შეგიძლიათ გადაადგილოთ, გადმოადგილოთ და თქვენს მენადობას და თქვენ ყურზე მოიგოთ. შეგიძლიათ დაასეიროთ აი ეს თქვენი პრესეტებად აქციოთ და გააგრძელოთ მოსმენა ზუსტად აი ამ equalizer-ების მეშვეობით. როგორ აღიხსნათ, აი მოცულობითი ბასები აქვს და კარგი მოცულობითი ხმა. ამ ყურსასმენს ამ ფასის დიაპაზონში ძალიან დიდ რეკომენდაციას ვუწევ და როგორც გითხარით, შეგიძლიათ ქვევით გადახვიდეთ, ლინკი იქნება მითითებული აღწერილობაში და მეორე ლინკიც იქნება მითითებული ჩემი Amazon shop-ის, ესე ვთქვათ, რეკომენდირებული device-ების ლინკები. ორივე ლინკზე შეიარეთ აუცილებლად, ამ ყურსასმენის ლინკსაც ნახავთ, შეგიძლიათ პირდაპირ გადახვიდეთ, ჩაიგდოთ კალათაში და ნუ დაგავიწყდებათ აი ამ ბწიჩკის მონიშნვა, სადაც მიიღებთ 15%-იან sales კიდევ Amazon-ზე. სპეციალური მადლობა მინდა მოუხადო არხის დონატორებს. დიდი მადლობა ყველას. მე ამაყებით, მომხნევებთ, მიყვარხართ და მიხარიხართ.
მადლობა. კომენტარებში აუცილებლად დაწერეთ კიდევ რომელი კურსის მე დავტესტო, რომელი გამოუშვა, რომელი ჩამოვიდეს და კიდევ ერთი ეარბაცებია გზაში. როგორც გითხარით, კლიპში ეარბაცებია და გისპოილერებთ, სერიას და ნომერს არ გეტყვით ჯერჯერობით, ჩამოვა თუ არა რევიუს აუცილებლად შემოგთავაზ. კომენტარებში ველოდებით თქვენს მიმოწერას, დაწერეთ როგორ მოგეწონათ ეს ჩვენი კურსასმენები, აპირებთ თუ არა შეძენას და შეძენის შემთხვევაში დამიკომენტარეთ რომ მიიღეთ გადაწყვეტილება, იმედია რომ მოგეწონებათ, გადახვედით ლინკზე, ან შეიძინეთ ან რაღაც დანარჩენი თქვენი საქმის თქვენცით, ყველას თავისი ყური აბია თავზე და ყველამ თავის გადაწყვეტილება უნდა მიიღოს თავად. პირადად მე რეკომენდაცია გავუწიე. დანარჩენი თქვენი გადასაწყვეტია. დიდი მადლობა ყველას და ჩვენ შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. კარგად. Peace.